მოგესალმებით რადიო პალიტისა და პალიტრატივის ეთერშია ყველაზე საქმიანი გადაცემა. თქვენ უსმენთ უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალანდაძე. დღეს საქმე წარმოგიდგენთ ახალი გრანტები ეკონომიკურად ნაკლებად განვითარებული რაიონებში. საქმის სტუმარია სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის მენეჯერი რევაზ ასათიანი. მიწისქვეშა გასაცავის მშენებლობისთვის სამგორის სამხრეთით აღის ნავთობის საბადო შეირჩა. და სანამ თავარ თემაზე გადავიდოდე, ჩვენ გაგაცნობთ სიახლეებს ეკონომიკისა და ბიზნესის შესახებ, რომელიც მოამზადა სააგენტომ ბიზნეს პრეს ნიუსმა, BBN-მა. უფრო დეტალურად ეს და სხვა ინფორმაციები შეგიძლიათ წაიკითხოთ ვებგვერდზე www.bbn.gr. და მოკლედ რა სიახლეებზე შევაჩერებ დღეს თქვენს ყურადღებას, კერძოდ ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო იწყებს სამ საგრანტო პროგრამას. ამის შესახებ დღეს გაიმართა იქ პრესკონფერენცია, სადაც მინისტრის პირველმა მოადგილემ დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა განცხადება. მისი თქმით, პროგრამები მიმართულია ტექნოლოგიებისა და ინოვაციების კომერციალიზაციისკენ, ნიჭიერი ადამიანების ხელშეწყობისა და ახალი დამწყები ტექნოლოგიური კომპანიის გაჩენისკენ. ისინი ასევე უზრუნველყოფენ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარებისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის ჩამოყალიბებას. საგრანტო პროგრამები ოფიციალურად ამოქმედება ორშაბათიდან. შესაბამისად, ჩვენ უფრო დეტალურად ამ საკითხს სწორედ მომავალ კვირას განვიხილავთ. ნებისმიერ ბიზნესმენს კი, ვისაც წარმოების გაფართოება სურს, შეუძლია ჩაერთოს პროგრამაში აწარმოოს საქართველოს და მიიღოს შეღავათიანი სესხი, როგორც გარკვე ამ პროგრამის ფარგლებში უკვე დამტკიცებულია სოფლის მეურნეობისა და ინდუსტრიული მიმართულების 25 პროექტი. პროგრამის დაინტერესება იმდენად დიდი იყო, რომ თავრობა მიიღო გაწყვეტილება არსებულ ბეწარმებსაც შეძლებოდათ წარმოების გაფართოება, გამსხვილება, როგორც გახსოვთ, მანამდე საუბარი იყო, რომ უნდა გახსნილიყო მაინდამაინც ახალი საწარმო. ანუ შესაბამისად, ახლა შესაძლებელია, თუ გაქვთ საწარმო და კიდევ გაფართოება, ასევე მიმართოთ ამ პროგრამის განხორციელებელ უწყებას. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ კი მიწისქვეშა გასაცავის მშენებლობისთვის სამგორის სამხრეთით აღის ნავთობის საბადო შეარჩია. ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ნავთობის ძიება მოპოვების სფეროში საქართველოში მომუშავე ერთ-ერთ კომპანიასთან მოლაპარაკებები გაიმართა და კორპორაციამ ამ საბადოზე გასაცავის პროექტის განხორციელების უფლება მიიღო. ჩატარებული ანალიზის შედეგებმა აჩვენეს, რომ სამგორის სამხრეთით აღის საბადოს შუა ჰორიზონტის გასაცავის მშენებლობისთვის არის ყველაზე ოპტიმალური. სამგორის სამხრეთით აღის სტრუქტურაზე გასაცავის მშენებლობის შემდეგ შესაძლებელი იქნება, რომ მასში 230-250 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი შევინახოთ, რაც არის წლიური მოხმარების 15% საქართველოსი. და მთავარი თემა: სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტმა გასცა მორიგი 5 გრანტი. პროექტები აჭარაში, გურიასა და სამეგრელოში განხორციელდება. პროექტის მიზანია მოხდეს დაბალი ეკონომიკური აქტივობის მქონე რეგიონებში ახალი საწარმოების შექმნა, გადამამუშავებელი საწარმოების გეოგრაფიული დივერსიფიკაცია, ასევე კოოპერატივების შექმნის წინაპირობის გაუმჯობესება, სანადლეულო ბაზის გაფართოება და ზოგადად სოფლის მოსახლეობის შემოსავლების ზრდა. უფრო მეტ, ჩვენ დღევანდელი სტუმარი გვეტყვის, წარმოგიდგენ სასოფლო-სამეურნეო სტრუქტურების პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის მენეჯერს რევაზ ასათიანს. მოგესალმებით, ბატონო, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენთან. თუმცა მანამდე კითხვას კიდე ჩვენს მსმენელებს შევახსენებ ტელეფონის ნომრებს: 2017-139 ან 2018-139. ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. დაგვირეკეთ, დატოვეთ თქვენი შეკითხვები, უფრო დაგუსი თქვენი შეკითხვები, ან დატოვეთ ისინი ვებგვერდზე www.palita.tv.gr. ჩვენი ვებგვერდი ძალიან კარგად მუშაობს, ამას გამოსთა აჭირდება, ამიტომ დატოვეთ თქვენი შეკითხვები და ჩვენ წავიკითხავთ პირდაპირ ეთერში და გაგცემთ პასუხებს. ბატონო, უპირველეს ყოვლისა ახალი ინფორმაციით დავიწყოთ. 5 გრანტი გაიცა, რა გრანტებია ეს, რომელი, ეს არის, ნუ, განსაკუთრებით აჭარა, გურია, სამეგრელო, რომელი რაიონებია და რა დაფინანსდება და როდისთვის დაფინანსდება, ესე ვთქვით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ბატონო გიორგი. ყოველთვის იჩენთ ასეთ სიახლეებისადმი ყურადღებას და მეც მეძლევა საშუალება, რომ რადიო მსმენელებს და ტელემაყურებლებს დამატებით კიდევ თქვენი პროგრამის საშუალებით მივაწოდოთ ჩვენი პროექტის მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია. და მართლაც გუშინ
მოვაწერეთ ხელი ორ მხრივ ხელშეკრულებას სააგენტოსა და ბენეფიციარებს შორის და ის ხანგრძლივი პროცესი, რასაც ქვია განაცხადების წარმოდგენა სააგენტოში და პროექტების შერჩევა დასრულდა აი ამ ორმხრივი ხელშეკრულების გაფორმებით. მართალი ბრძანდებით, ხუთი პროექტი უკვე დაფინანსდა, უფრო სწორედ ხელი მოეწერა შეთანხმებას დაფინანსების შესახებ. Тоген гахсолт ჩვენ ადრე ვისაუბრია რომ დაფინანსების სტრუქტურა ეს არის 50% კომერციული ბანკების წილია 40% არის ну ეს 50% არის შეღავათიანი აგროკრედიტი 40% არის სააგენტოს თანადაფინანსება ასე ჩვენ გრანტს ვეძახით თუმცა თუმცა გადასახადებს რა თქმა უნდა ბენეფიციარები გადაიხდიან უბრალოდ უკან ამ ფულის დაბრუნება არ ხდება და მისი მოთხოვნა ჩვენი მხრიდან არ ხდება და 10% არის მათი თანამონაწილეობა. დაფინანსდა 5 პროექტი, როგორც თქვენ ბრძანეთ. ერთი პროექტი აჭარაში, ქედის რაიონში. ეს იქნება პროექტი ხილის გადამამუშავებასთან დაკავშირებით, შეგროვებული ხილი გადამამუშავდება სხვადასხვა პროდუქტების სახით. ეს იქნება ჯემები, დაუშვათ ხილფაფა და ასე შემდეგ მურაბები. მეორე პროექტი, ორი პროექტი იქნება გურიაში, ერთი ოზურგეთში და მეორე ჩოხატაურში. ორივე პროექტი არის ხილის გადამამუშავებაზე. დაახლოებით მილიონი მოცულობის. და ორი პროექტი არის სამეგრელოს რეგიონში, კერძოდ ზუგდიდის რაიონში. იქ თხილი იქნება ეჯობა. დიახ, ამ სულ გამოიცანეთ, თხილის გადამამუშავება ხდება და ნუ მე ვიღებ თხილისგან თხილის პროდუქტებს, ეს არის ნუ ოხალული თხილიც იქნება, თხილის ფქვილია და ასე შემდეგ რა. აი ეს არის სიახლე, რაც შეეხება დაწყებას. მათ აქვთ ჯერ კიდევ რაღაცა პირობები შესასრულებელი ჩვენს ბენეფიციარებს და როგორც კი ეს ინფორმაცია ჩვენ უკვე მიღებული გვექნება, მოხდება პირველი ტრანშის გადარიცხვა. პირველი ტრანშით გათვალისწინებული არის გარკვეული ტიპის სამუშაოების შესრულება მათი მხრიდან. ამისთვის თითოეულ ამ ხუთ ბენეფიციართაგან სხვადასხვა პერიოდი აქვს ამ სამუშაოების შესასრულებლად და ამ სამუშაოების შესრულების შემდეგ მოხდება მისი მონიტორინგი ამ სამუშაოების შესრულების მონიტორინგი ადგილზე და შემდგომი ტრანშის გადარიცხვა. ესე ნაბიჯნაბიც იყვებით აი ამ საწარმოების ჩამოყალიბებას. თქვენი პროექტით დაფინანსების მიღება ცოტა განსხვავებულია, თქვათ, ეგევე აგროცესხის, სადაც თქვათ ბანკი არის თი მთავარი მოქმედი გმირი, ესე თქვათ, და ბანკი აფასებს რისკს და უკვე ამის შემდეგ ერთვება ასე თქვათ სახელმწიფო მთავრობა და მე რიგებს უკვე შეღავათიან სესხს ბენეფიციარებს, ასე თქვათ. თქვენ შემთხვევაში თქვენთან არსებობს ცოტა განსხვავებული სისტემა, ხო? შეიძლება ამ სისტემაზე ცოტა მეტი ვთქვათ, ანუ ერთი მხრივ გრანტი კარგია, მაგრამ მეორე მხრივ გრანტის მისაღებად რაღაც მთელი რიგი მოთხოვნები უნდა იყოს დაკმაყოფილებული. ახლა ჩვენ როზეთმეტი მოლოდინები არ შევქმნათ და შევქმნათ ის რეალური მოლოდინი და მე აუცილებლად ვთქვათ, რომ რაიონებს ეხება ეს, იმიტომ რომ საქართველოში ყველა რაიონს ეს პროექტი კონკრეტულად არ ეხება. ეს ეხება მხოლოდ იმ რაიონებს, სადაც ჩათვლილია, რომ რომელიც არის ეკონომიკურად შედარებით სუსტად განვითარებული, ხო? აქ ჩვენ გულისხმობთ, დღეს რაიონ ბოლო თქვენ მოსაზრებასთან დაკავშირებით პატარა კომენტარს გავაკეთებ. სუსტად აქ როგორ იყო ბატონო გიორგი, აქ რეგიონები შეერჩა ეკონომიურად ნაკლებად აქტიური რეგიონები, ასე დავარქვით. ეხლა რა იყო აქ კრიტერიუმი? შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში ერთსულ მოსახლეზე აღებული კრედიტების რაოდენობა იყო საფუძველი იმის განსასაზღვრავად, თუ რომელი რეგიონები არიან ეკონომიურად ნაკლებად აქტიურები. და ეს ზუსტად ის რეგიონები იყო, რომლებისთვისაც ეს პროექტი შეიქმნა. და ზუსტად ამ მაჩვენებლით გამოირიცხა კახეთის რეგიონი და კახეთის რეგიონის შემავალი რაიონები. და გამოირიცხა ასევე დარგობრივად სამე მიმართულება, ეს არის ყურძნის გადამამუშავება, ღვინის საწარმოებლად, ანუ მეღვინეობა არ იქნება დაფინანსებული, ასევე ალკოჰოლური სხვა სასმელების წარმოება არ იქნება დაფინანსებული და არ იქნება დაფინანსებული მასლის გადამუშავება, კონკრეტულად ხორბლის გადამუშავება.
დანარჩენი ყველა რეგიონი, ყველა რაიონი მითითებული არის რა თქმა უნდა, შესაძლებელი, რა თქმა უნდა, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. რა ეტაპებია და რითი განსხვავდება ჩვენი პროექტი სხვა პროექტებისგან, რომელსაც სააგენტო აფინანსებს? ეტაპები არის, ну, პრინციპში მარტივი ეტაპია, უნდა დარეგისტრირდეს პირველ რიგში, კიდევ გნებავთ ფიზიკური, გნებავთ იურიდიული პირი ჩვენ საიტზე, წარმოადგინოს უნდა განაცხადა, წარმოადგინოს უნდა პროექტი. Ну, არის რა თქმა უნდა, ხო, ტექნიკური მოთხოვნები, რომლებშიც უნდა იჯდეს ეს განაცხადი, ეს არ არის ასე ვთქვათ, ვისაც როგორ უნდა და რამოცულობითაც უნდა ესე წარმოადგენს. არ უნდა იყოს 200,000-ზე, 200,000 ამერიკულ დოლარზე ნაკლები საერთო ღირებულება პროექტის და არ უნდა იყოს 1 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი. უნდა იყოს აუცილებლად ის რაიონები, რომლებიც არის დაშვებული ამ პროექტით. ეს არის ძირითადი მოთხოვნები. აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული ადგილობრივი რესურსი, გულისხმობ როგორც სანედლეულო რესურს, ასევე შრომით რესურს. სულ მცირე 70% ადგილობრივი ნედლეულის უნდა იყოს გათვალისწინებული, ნედლეულის გადამუშავება უნდა იყოს გათვალისწინებული ამ პროექტით. აქ არ არის რომ შემოიტანე, შეიძლება ინგრედიენტები შემოიტანონ რაღაცა პროდუქტის საწარმოებლად, მაგრამ ის რომ თლიანად ნედლეული შემოიტანონ და ეს გადამუშავდეს, ეს არ ადგილობრივი ნედლეული. ეს ყველაფერი არის იმიტომ რომ რაღაცნაირად ხელი შეეწყოს ადგილობრივი ფერმერულ მეურნეობისგან ფერმერებს ჩვენ სასოფლო-სამეურნეო წარმოების განვითარებას და რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ ბიზნესს რომ იაქტიუროს აი ამ რეგიონებში. შემდეგ ხდება აი ამ პროექტების განხილვა წინასწარი განხილვის კომისიის მიერ, სააგენტოშია შექმნილი ასეთი კომისია და თუ კომისია თვლის რომ ამ შეიძლება რომ ეს პროექტი გადაეცეს შემდგომ გადავიდეს შემდგომ ეტაპზე, ბიზნეს გეგმების შემუშავების ეტაპზე, ვაძლევთ მათ რეკომენდაციას, რომ შემუშავონ ბიზნეს გეგმა და აქაც ტექნიკურ დახმარებას უწევს სააგენტო შესაძლო ბენეფიციარებს ბიზნეს გეგმების მომზადებაში და საბოლოოდ იხილავს საგრანტო კომიტეტი. აი ეს არის ეტაპები. მოკლედ თუ ვიტყვი თუ როგორ მიაღწიეს დღევანდელმა ამ ჩვენმა მიაღწია ჩვენმა ხუთმა ბენეფიციარმა. საბოლოოდ რა პერიოდს იკავებს? დაახლოებით რამოდენიმე თვე, ალბათ 3-4 თვე. ნუ ეს დამოკიდებული არ თვითონ ბენეფიციარის მიერ მომზადებულ პროექტის ხარისხზე. ხშირად ხდება ისე, რომ ძალიან პრიმიტიულად ავსებენ იმ კითხვებს, რომელიც ჩვენი კითხვით არის გათვალისწინებული და არ არის სულ ყოფილი. შეგეძლოთ ახლა ურჩიოთ, თქვათ, იმ ადამიანებს, რომლებიც სამომავლოდ შეიძლება ისარგებლონ ამ შესაძლებლობას. მე ახლა მეუბნებით, მეილი თუ ვესაუბრებით, ზოგჯერ ტელეფონითაც. და დახუთა პრიმიტიული რა არის ტიპიური? ტიპიური შეცდომების ვერ დავარქმევ, მაგრამ სისუსტეები პროექტის გახლავთ ის, რომ ხშირად იდეა თვითონ არ არის კარგად ჩამოყალიბებული. რა უნდათ საბოლოოდ რომ მიიღონ, ზოგჯერ ამას ნათლად ვერ აღწერენ პროექტში. და როგორც წესი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სისუსტე გახლავთ ბაზარი. ესე იგი, ძალიან ის დამორფულად აქვს წარმოდგენილი პროექტი. აი გავყიდი, აი თავარია ვაწარმო და არა თავარია გავყიდო. ანუ აი ეს ღირებულებები თლად გათვითცნობიერებული არა აქვთ, რომ თავარი არის ბაზარი. სად გაყიდი შენ და გაყიდი კი კონკურენტებზე ინფორმაციის მოპოვება, ანუ სტრატეგიას, გაყიდე სტრატეგიას კარგად ვერ წერენ. არა, ეს ერთ-ერთი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სისუსტე. და მეორე კიდე გახლავთ ის, რომ ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ გამოცდილებას, რამდენად აქვს ამა თუ იმ ჯგუფს, რომელიც მონაწილეობს გრანტის მისაღებად, ამ საქმის კეთების გამოცდილება. გაუკეთებია ახალი საწარმო, ეს არ არის ადვილი. და აი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი. ამებს ვაქცევთ ყურადღებას. ისე არ არის, რომ თქვა მაგალითად შეძლო ხდება საქართველოში, რომ აი ამდენი მეყოფა და ბიუჯეტთან დაკავშირებით. კი, ეგ ხდება ახლა. პირ აი პროექტის მომზადების ეტაპზე რა თქმა უნდა ახლა დაზუსტებით არ არის წარმოდგენილი რა მოცულობის იქნება ეს პროექტი, მაგრამ აი როდესაც ბიზნეს გეგმა იწერება, იქ უკვე იძულებული არიან ყველაფერი ეს ერთმანეთთან ოპტიმიზაციაში მოიყვანონ, ასე რომ ვთქვა. ამიტომ იქ გაბერილი ბიუჯეტები აღარ არის, იმიტომ აშკარად ჩანს. და ყველაზე დიდი ხვედითი წილი ბიუჯეტის სტრუქტურაში უკავია ძირითადი საშუალებების შეძენას, მანქანა დანადგარების შესყიდვას და ასე შემდეგ და აშენებას იმ საწარმოს,
რომელშიც ეს მანქანა დანადგარები განთავსდეს და აქ უკვე ექსპერტიზა მიდის ეს მანქანები მანქანა დანადგარების შემდეგ უნდა მოხდეს მათი შეძენა ისე რომ ეს ფასები ყველაფერი ნუ უკვე ძალიან რეალობასთან თითქმის მიახლოებული ამიტომ მაგის საშუალება ცოტა ნაკლებად ექნება ხო უბრალოდ მე ხელოვნებაში მაქვს რაიონებში როცა ეს საუბარი ხოლმე ამბობენ რომ ნან აი ამდენი და ხო ამდენი ბეღო კი და მე რო საქმე აღმოჩნდება და თუნდაც სულეთეთ არ ხო ეგრეა რომ ხარჯები რაღაცა სხვა პრიორიტეტების მიხედვით დააწყეს აა სხვა შეიძლება საერთოდ აიქნება და საინტერესო იცით რა თქმა უნდა იდეა კარგია და როცა კარგი იდეაა და ბიზნეს იდეაა ამას თქვენს კარგად ჩაავლებთ ესე ვთქვათ და დაეხმარებით ალბათ იდეის ავტორებს მაგრამ აი მაგალითად რომ არსებობდეს გარკვეული კვლევები მაგალითად წინაც არ ვთქვათ რაღაცა მიკროკვლევები თუნდაც რეგიონის დონეზე ან ზოგადად ქვეყნის დონეზე ცალკეულ დარგებში არსებულ მდგომარეობის შესახებ და ადამიანები გაეცნობიან დაფიქრდებიან იმიტომ რომ რეალურად ვთქვათ ხო ჩვენ ვართ ქვეყანა რომელიც სულ რაღაც 20 წელია აშენებს ამ თავისუფალ ას ბაზარს ხო და კარგად ვერც გამოვიდა ჯერ კიდევ აი გეგმიური ეკონომიკის ჩარჩოებიდან ხო განსაკუთრებით უბრალოდ და რეკლამაზე გავდივართ ახლა და მერე უპასუხოთ ყველაფერს ეს და ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს მეორე გიორგი კავანდაძე ჩვენ დღეს საუბრობთ ახალ გრანტებზე რომელიც გაცემული იყო ეკონომიკურად ნაკლებად განვითარებული რაიონებისთვის და ჩვენი სტუმარია რევაზ ასათიანი სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის მენეჯერი შესაბამისად თუ თქვენ ცხოვრობთ ან გაქვთ ინტერესი რომელიმე ასეთ რაიონში შეგიძლიათ მიმართოთ ამ უწყებას და შესაბამისად მიიღო ძალიან საინტერესო და თქვენი საინტერესო ბიზნეს პროექტის დაფინანსებისთვის არა მარტო შეღავათიანი სესხი, არამედ გრანტიც, გრანტის ელემენტიც რაც შეიცავს ეს კონკრეტული პროგრამა და განხორციელდება თქვენი ბიზნეს ოცნება თუ შეიძლება ასე ვთქვას, ხო? ბიზნეს გეგმა. 2017-103-2018-139 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები, დაგვირეკეთ ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის ორგანოზე 3w.palitativ.gr დავსვი კოლეგთა დაკავშირებით კითხვა რეკლამამდე და აი ბატონ ეზო ალბათ გაგცემს პასუხს ამას. ძალიან საინტერესო კითხვა დამისვით. ბატონო გიორგი, მე ჩემი საქმეობით არც კოლევისგან ვარ ძალიან შორს. და ამიტომ არა მარტო იმიტომ რომ დავშვათ ისედაც მაინტერესებდა ეგ საკითხი, მაგრამ თვითონ ამ პროექტმაც მოითხოვა, რომ ჩვენ გარკვეული ცოდნა, გარკვეული ინფორმაცია გქონდეს ამა თუ იმ სექტორებში რა ხდება. გულისხმობ რა თქმა უნდა სასოფლო-სამეურნეო წარმოება ზოგადად და მის სფეროებში. მაგალითად, აი ახლა ზუსტად სანამ ქვეთან წამოვიდოდი, ელექტრონული ფოსტით მივიღეთ თხილის გადამუშავების სიმძლავრეების შესახებ ძალიან საინტერესო კვლევა, რომელიც პრინციპში ჩვენ ექსპერტს დაუკვეთეთ, მე ვერ მოასწარი უბრალოდ მისი გაცნობა დეტალურად, ზოგადად კი ვიცი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წინასწარ ქონდა ესეთი შეხვედრა და წინასწარ ინფორმაცია თუ რა მდგომარეობა არის გადამამუშავებელ სექტორში, თხილის გადამამუშავებელ სექტორში, სიმძლავრეებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. Ну, ძალიან ისეთი ზოგადი წარმოდგენა შემეკრა, მაგრამ აი ახლა დღეს ზუსტად მივიღეთ დეტალური ანგარიში და უბრალოდ ვერ გავეცარი. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება არა მარტო გადამამუშავებელი სიმძლავრეებში რა ხდება, მაგალითად ერთ კონკრეტულ შემთხვევაში თხილის გადამუშავებაში, არამედ თვითონ სანადლეულო ბაზაშიც რა ხდება და რამდენად ეს ორი სფერო წარმოება გადამუშავება და თუ უნებავთ გასაღებაც, ეს ერთიან ჯაჭვში რამდენად ბალანსირებულად არის. გვაქვს სანადლეულო ბაზა, რომელიც ადეკვატური იქნება გადამამუშავებელი სიმძლავრეების თუ პირიქით და სად არის აქ დეფიციტი და რა უნდა გავაკეთოთ. იგივე სანადლეულო ბაზაში დარწმუნებული ვარ მე, რომ რაჯიშობრივი სტრუქტურა გვაქვს, ეგეც არავინ არის. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს. და სხვა არის ბევრი ისეთი საკითხები, რომელთა კვლევა ნათელ წარმოდგენას შეგვიქმნის იმ სისუსტეებზე, რაც ხდება კონკრეტულ ქვე სფეროში და საითკენ უნდა და რას უნდა უმკურნალო და საითკენ უნდა მიმართოთ ჩვენი ძალისხმევა. თუ ასეთი კვლევები
ჩატარდება არა მარტო თხილის წარმოება და გადამუშავებაში, არამედ სხვა სფეროებში და გვექნებოდა ინფორმაცია, ეს იქნებოდა ძალიან კარგი. Ну, სამწუხაროდ ახლა ეს ალბათ ну, უფრო ფუნდამენტური გამოკვლევები ჭირდება და უფრო ხანგრძლივი, მაგრამ ამაზე ფულის დახარჯვა ღირს. Თუ მომავალში ამაზე არ ვიცი ახლა ვინ უნდა იფიქროს, მაგრამ თუ ამისთვის ერთ საინტერესო პროგრამა კიდევ შემუშავდება, ეს იქნება ძალიან კარგი. Ну, მე რატო დავსვით ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად, ხო? როგორც თქვა, განსაკუთრებით ეს პროექტები, ხო, მცირე 200,000, ხო? ანუ ეს არ არის იაფასიანი, ეს არის მხოლოდ. კი, არ არის იაფასიანი პროექტი. თქვა და ასეცებს კონდა, აქვს ეს მეორე კომპონენტი, ეს არ არის მეორე კომპონენტი, ეს არის უფრო უკვე შემდეგი ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო, მეშვიდე კომპონენტი ეძახით, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საბოლოო პროდუქტს ჰქონდეს გასაღების ბაზა. ბაზარი, ხო? ეს ძალიან საქართველოს ეს გვახასიათებს, რომ ერთ წელს თქვა, მოდის სუპამიდორი და ეს პამიდორის ფასი ვარდება, მეორე დღეს რაღაც, მეორე წელს რაღაც სხვა კულტურასთან დაკავშირებით არის ეს ამბავი და გამოდის, რომ მე რაღაც პერიოდის შემდეგ, ანუ ხრჩება შედეგად ის, რომ აგროსექტორი ეძება ვალი და მორჩა მეტი არაფერი, ხო? როცა იქნება გარკვეული კვლევა, თქვა, წინას არიან ამ შემდეგ, ხო? შეიძლება ეს არის თემა ბრმად გადადგმული ნაბიჯი, ანუ ბიზნესის ცირკულოვან პრობლემების გადაწყვეტა შესაძლებელი იქნება. ხო და აქ თანამდებ იქნება ძალიან ისე როგორც თქვა, აი კონკრეტულ რეგიონში, მაგალითად აი გურიის თემა, რომ შევეხოთ გურიაში, ხო? აი მოცვის საკითხი, ხო, რომელიც там схული ინვესტიციით განხორციელდა და აღმოჩნდა, რომ მოცვის ერთ-ერთი უდეცი პლანტაცია გვაქვს თურმე საქართველოს, მთელ ევროპაში, ასე ვთქვათ, ურჯი მოცვი თორსტები, ხო? იყო ერთი ეგეთი პროექტიც და ბევრი ზოგიერთ ისეთი кай პროექტია, რომელიც სამწუხაროდ აი თანხის ნუ არარსებობის გამო და ლიმიტის გამო რაც გვაქვს ერთ რაიონში, სამწუხაროდ ზოგიერთი პროექტი ვერ დაფინანსდება. აი უბრალოდ რამე ქვედალობაში, რომ აი თქვათ გურიაში, სადაც ხო ჩაის კულტურა და ჩაიზე იყო, ხო, მთელი რამდენი ათწლეულის განმავლობაში და ციტრუსებზე აღმოჩნდა, რომ აი მოცვი შეუძლია ძალიან ესეთი აქტიურად ჩაანაცვლოს, თქვათ, რომელიღა ესეთი ტრადიციული კულტურა და რასთავრე გახდეს უფრო კომერციულად მომგებიანი ვიდრე რომელიმე სხვა, ხო? და ეს არის მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა მიკროკლევები ამ ხალხმაც იცოდეს იქ, ვინც შესაძლებელია, ვისაც აქვს ეს უნარი, რომ ბიზნესი განავითაროს, ხო? ეს არ არის, თქვათ, ეს თავის ძალისხმევას საიტ მიმართოს, ხო? გეთახმებით. და აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესოა და შესაბამისად ისევ რომ დაუბრუნდეთ ისევ თქვენ პროექტს, თქვენთან არსებობს გარკვეული ლიმიტები, მაგალითად თუ რომელიმე რეგიონში, რაიონში უბრალოდ რაიონმა ამოწურა თავისი ლიმიტი, ესე ვთქვათ, იქ შესაძლებელია პროექტი აღარ განხორციელდეს, ხო? აი ეს თქვით, თუ შეიძლება ამაზეც რომ ცოტა დეტალურად გითხრათ, მანამდე კიდევ ერთხელ სპეციალებს შევხსენებ ტელეფონის ნომრებს 237 139 139, დაგვირეკეთ, რომ პირველი პირიდან უშუალოდ მიიღოთ ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ, როგორ მიიღოთ თქვენ ფაქტობრივად შეღავათიანი კრედიტი პლუს გრანტი. Мне говорю, фантастиური საშუალება, თუ რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ უნარი, რომ აწარმოოთ ბიზნესი, თუ შეიძლება. ეხლა ამ პროექტის ფარგლებში ლიმიტი მართლაც არსებობს რაიონებზე, ერთ რაიონში იმ რაიონების სიდა, რომლებსაც უფლება აქვთ ამ პროექტით, ამ პროექტში მონაწილეობის მისაღებად, არ გახლავთ 1 მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც ამა თუ იმ რაიონში უნდა იყოს გახარჯული. ეხლა აი ამ თვალსაზრისით, აი ამ ხუთი დაფინანსებული პროექტიდან აღმოჩნდა ისე, რომ ქედის რაიონში ის 1 მილიონი, ეს ამ პროექტის ღირებულება არ გახლავთ დაახლოებით 1 მილიონი და შესაბამისად ეს ლიმიტი უკვე ქედის რაიონისთვის ამოწურულია. ისევე როგორც ზუგდიდის რაიონისთვის, ზუგდიდში ორი პროექტი ფინანსდება, მაგრამ ორივე ჯამში ღირებულება არის 1 მილიონამდე, ნუ 9.5 მილიონია, ცოტა მეტი ნაკლები აი ორი პროექტიდან, მაგრამ ორივე ჯამში ქმნის იმ 1 მილიონს, რაც ზუგდიდისთვის იყო განსაზღვრული. ასევე ოზურგეთისთვის პროექტის ღირებულება ისიც დაახლოებით 1 მილიონი მოცულობის არის, ეგ იმას ნიშნავს, რომ ოზურგეთზე უკვე სხვა პროექტ ჩვენ ვერ დავაფინანსებთ და
ასევე ჩოხატაურზეც. ჩოხატაურშიც პროექტის ღირებულება, რომელიც ჩვენ დავაფინანსებთ, დაახლოებით 1 მილიონია და იქაც ლიმიტი უკვე. ბადარიცო, როცა თქვენ მუშაობთ, აი მაგათი იგივე გურია რო ავიღოთ, ხო? ან სამეგრელო რო ავიღოთ. თქვა ხილის ბიზნესში, სამეგრელოში ძალიან ბევრი კომპანია არის ჩართული, ხო? და სხვა სხვა თქვათ იქ უშუალო შეგროვება, გადამამუშავება, იქ თქვათ ლაზერით დაშტეთი ბიზნესი რო ლაზერით დამუშავება, გადახავა თქვათ და ამ შემდეგ. მე უბრალოდ რაღაც რა მაინტერესებს, აი როცა თქვათ პროექტის შეფასება ხდება და შემდგომ უკვე მისთვის გაწყვეტების გამოტანა რომ დაფინანსება მიიღოს. თქვენ ითვალისწინებთ თუ არა იქ ადგილობრივი ბაზრის კონიუნქტურა თქვათ. აი ეს კონკრეტული საწარმო როგორ ჩაჯდება იმ საერთო მოზაიკაში, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ეგ ვთქვა ხილი რომ მას კონდეს ხაგასაგები ამ პროექტის ავტორებს არ ექნებათ უზარმაზარი პლანტაციები, ხო, მათ მოუწევთ ისევ და ისევ მუშაობა სხვა ბიზნეს ობიექტებთან ბაზარზე, ვინც არის. აი ვთქვა აი ამ საკითხების შესწავლა თუ ხდება რაღაც ზოგადად დონეზე, რომ ვთქვა იყოთ დარწმუნებული, რომ ეს საწარმოები ნამდვილად ამ გაიხსნებიან, იქნებიან სიცოცხლის უნარიანი. И, რა თქმა უნდა, ახლა თვითონ ბიზნეს საბოლოო გადაწყვეტილების მიღება ბატონო გიორგი ხდება სამრატო კომიტეტის ხდომაზე და სამრატო კომიტეტის წევრები 11 წევრისგან შედგება საკმაოდ კვალიფიციური წევრები, ну, ძალიან კვალიფიციური შეიძლება ითქვას, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მათგანი სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები გახლავთ, ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, გარემოს დაცვის სამინისტროს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მინისტრის პირველი მოადგილეები, მათ აქვთ არამარტო ადმინისტრაციული მუშაობის, არამედ აი ესეთ თემებზე ბიზნესში მუშაობის ძალიან კარგი გამოცდილება. მათ გარდა ასევე წევრები არიან როგორც სამეცნიერო წრის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები და ყველა არის ძალიან კარგი პრაქტიკით. და ამიტომ ყველა მაგ საკითხის განხილვა ხდება ხოლმე ხტომაზე და ზოგჯერ ეს ხტომები გრძელდება დაახლოებით 4-5 საათი. და აი თქვენ რასაც ბრძანებთ, არა მარტო მაგ კონკრეტული საკითხის, არამედ თითოეული პროექტის განხილვა ხდება კომპლექსურად უკვე. თუ მართლაც ის როგორ ჩაჯდება, გნებავთ იმ რეგიონის სპეციფიკაში, როგორ იქნება, ვინ იქნებიან მათი მიმწოდებლები, რამდენად რეალისტურია ეს ყველაფერი. შემდეგ ასაღების ბაზარი როგორი ექნება, ჰქონდათ თუ არა მათ შესაბამისი კვალიფიკაცია და ასე შემდეგ. და რამდენად მომგებიანი იქნება თვითონ ეს პროექტი. ანუ მთელი ბიზნეს გეგმის განხილვა ხდება და ბიზნეს გეგმა მოიხსენებათ, რომ ყველა აი ამ კონკრეტული საკითხისაგან რა თქმა უნდა შედგება და ამას უყოლაფერს ისინი განიხილავენ და ასე იღებენ გადაწყვეტილებას. და კიდევ ეს დავამატოთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს ესე, რომ ერთ რაიონზე დარჩენილი იყოს ერთი პროექტი განსახილველად და მოხდეს ისე, რომ დავუშვათ თუ ამ პროექტის ბიზნეს გეგმას, ბიზნეს გეგმის დაფინანსებაზე კომიტეტის წევრები უარს თქვიან, რაიონი რჩება დაფინანსების გარეშე. მიუხედავად ამისა, რომ ესეთ საშიშრება შეიძლება იყოს, საშიშრება როგორ, აი ესეთი შედეგი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ დაფინანსდეს, მაგიტომ არ იყოს ის ამის ღირსი პროექტი. ესეთი გადაწყვეტილების მიღება არ არის. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის არამჯერადი სახელმწიფო ფულია და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე პროექტები თქვათ მის განვითარების გარკვეულ ეტაპზე, თქვათ არ იყოს ესეთი აჩელება სიცოცხლის უნარიანი რო იყოს ახლა. იგივე ხილი და ხილთან დაკავშირებითაც, ხო, აი გურიაში და ქედაში, ხო, ხილის გადამუშავება ჯემები ახსენეთ და ამავდროულად. არ ვიცი შეიძლება ამ ეტაპზე ეს ნაადრევია, მაგრამ მე მაინც ფიქრობდი, რომ ხო, აი თქვათ, ხო, ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ ჩვენი, თქვათ, იგივე სურსაცუნობის სისტემა უნდა დავხვეწოთ და ჩვენ კატეგორიე ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება იქ რაღაც ამათაც მოუნდება თავიანთი პროდუქციის გატანა. ხომ არ ხაგასაგებ თქვენ არ გექნებათ ესეთი ვალდებულებები მოთხოვნები, იმიტომ რომ ჯერ კანონმდებლობა არის, უბრალოდ იქით ამხრიდან თუ იყო ეს ინიციატივა, რომ ჩვენ ბატონო ასეთ და ასეთ საწარმოს. ეხლა როგორ არის? დიახ, სხვათა შორის ჩვენ ეხლა
აქ ლაპარაკი არ არის მარტო იმაზე, რომ საწარმო აშენდეს და პროდუქცია ნედლეული გადაამუშავონ და პროდუქტი მიიღონ. რა თქმა უნდა, ეს ყველა ეს ქარხანა უნდა პასუხობდეს იმ სტანდარტებს, რაც მოითხოვება რაც მოითხოვება ბაზარზე გასატან პროდუქტს, მითუმეტეს თუ მათ ექსპორტზე უნდათ რომ გაიტანონ. ამიტომ პროექტის განხორციელების პერიოდში ჩვენს მიერ განსაზღვრულია ყველა იმ მახასიათებლების გათვალისწინება, რომლებიც აი ამ სურსათის უვნებლობის თუ სხვა სტანდარტებისთვის არის გათვალისწინებული და აი ამისათვის სპეციალურად სხვა ტექნიკური დახმარებასაც გაუწევს სააგენტო. აი სტანდარტები რო შეიმუშაონ, ამისათვის ამ ტრანში ჯერჯერობით პირველი ტრანშები გათვალისწინებული იქნება, თვითონ მშენებლობა მოხდეს და მანქანა დაანგარების შეძენა მოხდეს და ასე შემდეგ. და რაც შეეხება უკვე ხარისხს, რა თქმა უნდა ესეც არის გათვალისწინებული. სხვადასხვა მოთხოვნები აქვს სხვადასხვა პროდუქტებს და მაგის უნდა ინდივიდუალურად სამუშაო იქნება და ამისთვის ჩვენ სპეციალური ჯგუფი ყავს უკვე ტექნიკური დახმარების ჯგუფი პროექტში. არა მარტო პროექტების შერჩევის, არამედ შემდეგ პროექტების რეალიზაციის და ტექნიკური დახმარების ჯგუფი. და აი უკვე ისინი ჩაერთვებიან აი მაგ კონკრეტულ საკითხების მაღალ დონეზე აყვანაში. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ იგივე თქვენი ზუგდიდის პროექტები პირდაპირ პროდუქტის ძირითად უნდა იყოს განკუთვნილი და საავტომობილო ბაზრისთვის და შესაბამისად იგი არის საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები. ანუ ერთია რო თქვა მიდის თხილი და მეორეა რომ მიდის უკვე გადამამუშავებელი პროდუქტი, ხო? ძალიან საინტერესოა. რო თქვათ, ახლა რამდენ რაიონს ეხებოდა ეს თქვენი პროექტი? რამდენი მაისრეკებ, რამდენ სავაროდოთ, რამდენ დახჭათ ეს ერთი და მეორე, აი ეს რა ძირითადი მიმართულებებია, რომელიც ქართველი ფერმერების ფანტაზიას ფანტაზია იქნება ამოუწურავი ერთადერთი მეღვინეობაზე და როგორც ვთქვი, აი ალკოჰოლის სასმელებზე. რა იქნება გასაგები ხა ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, მაგრამ ადგილებზე რაზე ფიქრობენ, ესე ძალიან საინტერესოა, ზირთად რომელი რაიონებია, ან რამდენ რაიონია, რამდენ რაიონში შესაძლებელია კიდე აი ამ პროექტის განხორციელება. ესე იგი, როგორც პროექტები, როგორც ვთქვი, ბატონო გიორგი, აი ამ ესე იგი ზუგდიდზე, ოზურგეთზე, ჩოხატაურზე და ქედაზე სამწუხაროდ უკვე ლიმიტი ამოწურულია. პერამდენადაც მახსოვს ერთი 40 რაიონია ჩვენი პროექტის ფარგლებში. და მახსოვდა რომ ერთი ეგეთ რაიონი არის ხაშური. ასე რომ ხაშურში თუ მიდა ბიზნესის კეთება, აი ეს 4 რაიონი უბრალოდ აღარ იქ, ალბათ ამ ეტაპზე უკვე აღარ იქ აღარ შეძლებენ ამ რაიონებზე წარმოგენას, რადგან რესურსი უკვე ამოიწურა. დანარჩენ რაიონებზე რა თქმა უნდა შეუძლიათ. დარგობრივი სტრუქტურა არ არის შეზღუდული. თუკი სამედლოულო ბაზა მაგის საშუალებას მისცემს, კი ბატონო. აი თქვა, აი ხუთი პროექტი თქვენ დააფინანსეთ, მაგრამ მე ვიცი რომ კიდე არაერთი სხვა პროექტი იხილება თქვენთან. აი ზახოთ რა ტიპის პროექტებია? ჩვენთან წარმოდგენილი იყო 325 განაცხადი. 325 განაცხადი, აქედან პროექტი მოამზადა 128-მა და აი ამ 128-დან დაახლოებით 70-80% პროექტების უკვე შესწავლილი და დასკვნა დაწერილია და აი ამ 80%-დან ნაწილი ზო უკვე ბიზნეს გეგმები მომზადებულია და ნაწილი გადაცემულია მოსამზადებლად. აი ახლა ბოლოს ხტომაზე თუ არ ვცდები 6 სექტემბერს ჩატარდა საგრანტო კომიტეტის ბოლო ხტომა, სადაც 9 პროექტი იქნა განხილული, აქედან 7 პროექტს მიეცა რეკომენდაცია, რომ დაფინანსდეს და ეხლა ამ 7-ვე პროექტს სხვადასხვა რაიონებია, მე აქ მოტანილი მაქვს ეს სია, უნდა ჩამოგიტყვით რა რაიონებია. ეს არის ვანი, დუშეთი, ამბროლაური, აბაშა, ხობი, ზესტაფონი და მარტვილი, სადაც ეს პროექტები სამომავლო შეიძლება განხორციელდეს, ანუ აიმაძე საგრატო კომიტეტმა მიიღო დადებითი გადაწყვეტილება და ამ ბენეფიციარებს თან გავაფორმეთ შეთანხმება, ამას ვეძახით წინასწარ შეთანხმება და ამ წინასწარ შეთანხმების საფუძველზე ისინი ახლა მიეშურებიან, ნაწილი უკვე გაეშურა კომერციულ ბანკებთან, რომ ის 50% შეღავათიანი აგროკრედიტის მოცულობა თანხის მოიპოვონ, რომ ჩვენთან მერე გააფორმონ ორმხრივი ხელშეკრულება. და რისი რაკეთება უნდა თქვათ? თემა არის სხვადასხვა. გეტყვით ახლავე, ესე იგი, აქ გახლავთ დაფნის გადამუშავება, თევზის გადამუშავება, თევზის საკვების გადამუშავება,
ჩაის გადამუშავება, მარცვლეულის გადამუშავება. Да, ну и сел хилис გადამუშავება, რა თქმა უნდა. ესეთი თემები. ძალიან ბევრი ხილის გადამამუშავებელი საწარმოებია. ხო, ну ჩვენი სპეციალიზაცია პრინციპში ეგ არის და არ არის რაიონი, რომ რაცა ხილის გარეშე არის. იყოს. ხო, თავი ნედლეული იყოს და იყოს ისეთი, რომ ის გადამუშავება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო რევაზ ასათიანი, სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გადამამუშავებელი, საწარმოების, თანადაფინანსების პროექტის მენეჯერი. მე კი ამით დღეს გემშვიდობებით და ერთმანეთს ორშაბათში შევხვდებით დროებით.